ბატონებო და ქალბატონებო, ნანატრი ორშაბათი დადგა ჩვენსას და ვინ და თქვენი მონამორჩილი ლაშა რამიშვილი ასეთ პოზიტივით გეხმიანება ჩვენი ტალღიდან, არა მარტო ტალღიდან, არამედ პირდაპირ ეთერით და როგორც ხედავთ, აწუც ნამეტანი საჯიშე ლომები მე ვიდენ ჩვენთან, აი ესე ამბობე ხოლმე გურიაში, ხალხი მითი, ხალხი ლეგენდა, ხალხი რომლებიც ნამდვილად უზარმაზარ საქმეს აკეთებენ ქართულ ფოლკლორში, ქართულ სასიმღერო ხელოვნებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბატონებო და ქალბატონებო, ჩემი ძმები, ლეგენდარული ანსამბლი რუსთავის წევრები, ბაბა ბიჭებო, როგორ ახართ? დიდი მადლობა მოწვევით, ძალიან დიდი მადლობა და ხო ვარ შემართებით ბიჭებო, მაგრა ვისეპარება ეჭი მაგაში რა, დარია თუ ავდარია ანსამბლი რუსთავის უმაგარია. როგორ ახართ? ხო ხართ ჯამრთელად? ხო ხართ კარგად, ძმებო? ი დავის ფესკალობით ნორმალურად აღთავარია კორონავირუსია. დილას ვიწყებთ იმით, რომ ერთა თავარი და თავარია, რომ ერთა თავარი ორანაჩენი უკვე ყველაფერი ხო თქვი, მე აი გურული მოათქვა, აი გოუღეთ მაგას კარები შეგერა, მე ვიდა არ ვიჯაღალ თავი, აი შეგერა თავი, აი საიღალ. გურული ჩემობებადა, ერთი გურული ჩემობებადა. 20 წუთი გურის გურული და ხედავ რაფერი უცბად ყოფილა, უცბად, უცბად. აგაშენა ღმერთმა. ესე იგი კორონაზე ვილაპარაკეთ უკვე, აგი ამბავი დავამთავრე და მე მგონი ეხლა ზუსტად ის დროა, რომ გავიხსენოთ 1968 წელს, როცა ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა დაარსა ეს ანსამბლი არაჩოლულ ხალხთან ერთად და იქიდან მოყოლებული აი ესე გუგუნით მოდის და ქუხს ეს სახელი უკვე როგორი შეგრძნება ამ ხელა ტრადიციის გამგრძელებლები. შემოლაშა, მოდი მე დავიწყებ, იმიტომ რომ ამ ცოტა მე უკანასკნელი მოხიკანი ვითავარ ანსამბლ რუსთავში, მაგრამ არ შეგეკეთა 68 წელი რაფერგევი სანამ მაგას ვერ გეტყვი. 72-დან დაიწყებ ეს ცხოვრება და მასე, მაგრამ ვიცით ეს ისტორია, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა უნდა უთხრათ ბატონ ანზორს ამისთვის, რასაც ქვია ანსამბლი რუსთავი და იმ ბიჭებს, რომელმა ბიჭებმაც ეს ისტორია ახამდე მოიყვანეს. დაიწყეს სიყვარული, დაიწყეს რუსთავში ეს მოღვაწეობა, რუსთავში, ქალაქ რუსთავში და იქიდან მოვიდა. შეხვათაშორის მინდა აღნიშნო, რომ ძალიან დიდი იმდენმა ხალხმა გამოიარა ანსამბლ რუსთავში და იმდენმა ხალხმა შეუწყო ხელი ამ ანსამბლს ჩამოყალიბებაში, რომ მაგრამ რა თავარია ოთარ თაქთაქიშვილი მინდა რომ გავიხსენო, ბიჭების ძამეთ ახმებიან ამაში, რომ ოთარ თაქთაქიშვილმა ბევრი რამე გააკეთა იმის გულისთვის, რომ ანსამბლ რუსთავი დღეს ასრეთი მოსულიყო. თაჟე სიმღერებს უწევდა ანსამბლს, ეს ივიცით, ეს მეგრული სიმღერების ციკლი, კიდევ გრული სიმღერების და რაღაცა და ძალიან ბევრი რამე, რომელიც დაწერა სოტკილავასთან ერთად და შევასრულეთ ანსამბლმა რუსთავმა. და წარმატებით იყო შესრულებული. რა თქმა უნდა, ძალიან, ძალიან დიდი წარმატებით, რამაც სახელი მოუტანა ანსამბლ რუსთავს. ერთ-ერთი ეს განპირობებული იყო იმით, რომ ანსამბლ რუსთავს ამან მოუტანა სახელი და დანარჩენი აღარ ნელა-ნელა მივყვებით აღარ ჩვენ ცხოვრებას და ჩვენ მე ვარ მაგალითად მესამე თაობა ანსამბლ რუსთავის და მეოთხე თაობა და აღარ ბიჭები არიან. მე ვარ დაახლოებით ესე 12 წელი რაც ანსამბლში ვარ, მაგრამ ეხაც მეუბნებიან რომ ახალი მოსულიაო. მაგი უნდა მეტყვი, ეხლა რუსთავს მე თითქმის 25 წელია უღელი ვარ და აი ბიჭები მეთქი ახალი მოსულები არიან, მაგრამ აა უცბად გარბის ეს 12 წელიც და სულ ყველაფერი ხო ხედავთ. ძალიან მაგარია, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის იმ გუნდში, რომელსაც რუსთავი ქვია, ერთიანობა არასოდეს არ დარღვეულა. ყოველთვის აი ეს ერთმუშტად შეკრულები იყავით. ზუსტად ეს განაპირობებს იმას, რომ სადღაც ესე 70-1000-მდე კონცერტია 79-78 წლიდან მოყოლებული ჩატარებული. ზუსტად ერთ წელიწადში ქორეოგრაფიული ამბავით დაემატა ამ ყველაფერს და არ ვიცი, ძალიან ულევი, ბევრი ტაში, რომელიც ასულდგმულებს და ასხორცებს ქართულ ხალხურ სიმღერას. წარმატებული კონცერტი, წარმატებული, რომელმაც მე თუ გინდა ახლა დავიწყო, თუ გინდა მერე გავიხსენო თავიც, როგორ გინდა ამ კონცერტების ისეთ ადგილებში გვაქვს ალბერტ ჰოლი, ქუინ ელიზაბეთ ჰოლი, რა ვიცი, საფრანგეთის ძალიან ბევრი დარბაზი, ლინკოლ ცენტრი იმაში ნიუ-იორკში და რა ვიცი. ეხლა თანამედროვე თუ აი ძველიდან მოყოლებული, მაგრამ ალბერტ ჰოლში ვიყავით ჩვენ 98 წელს, უკვე მღეროდი ჩვენ თაობა რუსთავში და 98 წელს და იქიდან მოყოლებული იყო მე უკვე ლინკოლ ცენტრი და რა ვიცი, ბევრი და ბევრი აი ბიჭებთან ერთადაც კიდევ ისეთი დარბაზები გამოვიარეთ ერთად, რომ აი ძი არ ცუდი სიმღერა ჩათვალეთ, რომ საქართველოს ღალატი იყო. Ну, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რასაც
საქმიანობასა ჩვენ ვეწევით იქიდან გამომდინარე ლაპარაკობს. ეხლა აუცილებლად შეიძლება არის გამორჩეულად ასანიშნავი ალბათ ის არის რომ ვიყავით 45 დღის განმავლობაში იაპონიაში. შენგენაცვალე. და ჩავატარეთ 33 კონცერტი. 45 დღის განმავლობაში იაპონიაში 33 კონცერტი. 22 ქალაქში. 22 ქალაქში და თითოეულ კონცერტზე ყოველთვის იყო ხოლმე მონაცემები სტატისტიკური რომ 2400 კაცზე ნაკლებიანი დარბაზში არ გამოსულა და სულ სავსე იყო. ეს იყო გამორჩეული რა ტოკიოში და ასე თით ქალაქებში როგორც რაღაც. აღსანიშნავია კიდე ერთი ფაქტი რომ 33 კონცერტში ჯამური შეჯამებით სულ დაგვიანდა დაახლოებით 6 წუთი. რა მაგარია. მაგარია. თვალცრემლიანი ქართველებიც ბევრი იქნებოდნენ ალბათ. არა. არა, როგორ არა, კაცო, ტოჩინოშინი. თვალცრემლიანი იაპონელები რამდენის გინდა, მაგრამ ქართველები არ ყოფილან. არ ქართველი იმიგრანტები არ იყვნენ, კაცო? არა, ნაკლები, ძალიან ცოტა, ძალიან ფიძა ჩამოსათვლელი. მაგრამ აქედან ხო იყვნენ თვალცრემლიანი ქართველები? ჩვენი ოჯახებიდან დაწყებული კი. კაი ბატონო, ჩვენთან ახლა რეკლამის დროა, მაგრამ რეკლამამდე არავითარ შემთხვევაში პირველი ჩართვაა ჩვენი და ჩვენი გადაცემა ზუსტად ნუ ერთადერთი ადამიანი იყო ბატონი ვატო კახიძე, რომელმაც არ იმღერა აქ. ალბათ გარკვეული მიზეზების გამო მოითხოვა რომ აპარატურა მოვიტანოთ. ჩვენ არ ვიყავით მიწურში და იმიტომ არ იმღერა. დამასრო ხე და ახლა გურულს რო კაცი დაასრეს, ხო? ბავშვო დედით ვარ გურული. აშა გურული ყოფილიყაშე კაც. ხო და ეს ყველაფერი, ეს ყველა ხო ებრაელების ამბიდან გამომდინარე, ماشي ბავშვის გურულია. იმედია გადაცემის ბოლომდე სომეხს არ მიწოდებს და თქვი. შო, მორჩა, წელს აღარაფერს აღარ ვიტყვი. ლომებო, ერთი აი ეს შემავალი ამბავი და დანარჩენი მე ბოდიშს ვიხდი ახლა რეკლამით ვსვადგებლო, ჯონ ხელფასს აქედან მიიღებენ, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის რომ ის გუგუნი, რასაც ანსამბლ რუსთავის გუგუნი ქვია, უნდა გაიგოს ერმა და ბერმა.